აბა საღამო მშვიდობის. დღეს არის სამშაბათი, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოს ეროვნული ლატარია ლოტო 642 ტრადიციულ დროს, ტრადიციული სივრციდან მოგესალმებათ. აუცილებლად ვიდრე ავახმაურებდეთ ჩვენს ლოტოტრონს და ხელს დავაჭერდე მე ჩვენს ჯადოსნურ ღილაკს, მანამდე უნდა შეგახსენოთ ის საპრიზო ფონდები, რომელსაც გთავაზობთ ლოტო 642-ის ფარგლებში. ჩვენი ჯეკპოტი, როგორც ყოველთვის, ნამდვილად ძალიან მიმზიდველი, მომხიბვლელია და არაჩვეულებრივად გამოიყურება და დიდი იმედი მაქვს, რომ ის აუცილებლად მალე გახდება რომელიმე თქვენგანის, იმ ადამიანის, რომელიც აქტიურად, სტაბილურად არის ჩართული ლოტო 642-ის ფარგლებში და მეორე საპრიზო კატეგორია, რეკორდული მაჩვენებელი, მოდი ესე ვიტყვი, 433,000 ლარს ის გასცდა. შესაბამისად, თქვენ შესაძლებლობა გაქვთ დღეს მოიგოთ როგორც 823,370 ლარი, ისე 433,000 ლარი. მოკლედ, 433,000 ლარი. მოკლედ, თანხები ნამდვილად მიმზიდველია და დიდი იმედი მაქვს, რომ ის ციფრები, რომელიც თქვენ უკვე მოხაზეთ თქვენს ბილეთებში, აუცილებლად თანხვედრაში მოვა ლოტოტრონის მიერ შემოთავაზებულ ბურთებთან. მოდი, ავითვალოთ ტრადიციულად 3, 2, 1 და ხელი დავაჭიროთ ჩვენს ღილაკს. ეხლა კი დაველოდოთ და ვნახოთ, რომელი მომგებიანი ბურთი გახსნის დღევანდელ ჩვენს კომბინაციას. პირველი ბურთი ეს გახლავთ ნომერი 28. ნომერი 28, ესეთი საშუალო ციფრით დავიწყეთ. მეორე საპრიზო კატეგორია ადგილზეა ასევე. მეორე ბურთი 23 გახლავთ, მეორე მომგებიანი ბურთი და 23-ის შებრუნებული ვერსია შემოგვთავაზა ლოტოტრონმა ამ შემთხვევაში. 32 არის დანიშნულების ადგილზე. მეოთხე ბურთიც უკვე ადგილზეა, 17 გახლავთ. თუ თქვენ თქვენი არჩევანი საშუალო ბურთებზე გააკეთეთ, ჯერჯერობით მე მგონი კარგად მივდივართ. შედარებით დაბალი ციფრი შემოგვთავაზა ლოტოტრონმა, ეს გახლავთ 2 და ველოდებით მეექვსე ძირითად ბურთს და ჩვენ უკვე დღევანდელი შედეგები გვეცოდინება და 35 გახლავთ მეექვსე მომგებიანი ბურთი. დაგვრჩა უკვე ბონუს რიცხვი. კიდევ ერთი ბურთი უნდა ჩამოვარდეს ახლა და ის გახლავთ 4. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ კომბინაციას ელოდით და აუცილებლად მალე შედეგებში გამოჩნდება ის სიხარული და ჟრიამული, რომელიც ახლა არის თქვენს ოჯახებში. ვიდრე შედეგებს გამოვაცხადებდეთ, მანამდე მოდით კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ ჩვენი მომგებიანი ბურთები: 28, 23, 32, 17, 2, 35 და ბონუს ბურთი გახლავთ 4. მე ყველას, რა თქმა უნდა, გისურვებთ წარმატებას, შედეგებს ჩემგან ხელმარცხნივ აუცილებლად ერთად ძალიან მალე დავინახავთ და ჩვენი ურთიერთობისთვის განკუთვნილ ამ დროს აუცილებლად ვიყენებთ ხოლმე იმისთვის, რომ მოგიწოდოთ, გაგიზიაროთ, კიდევ ერთხელ შეგახსენოთ ხოლმე, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ იმისთვის, რომ ჩაერთოთ ლოტო 642-ის ფარგლებში, ყველაზე მნიშვნელოვანი, აუცილებელი, მოდი ასე ვიტყვი, ნაბიჯი არის ის, რომ თქვენ შეიძინოთ ბილეთები, როგორც სამშაბათს, ისევ პარასკევს. რაოდენობა, რა თქმა უნდა, დამოკიდებულია თქვენს დება-სურვილზე, უბრალოდ მთავარი ერთი რამ არის ხოლმე, რომ სტაბილურად იყოთ ჩართული ჩვენთან ერთად და საქართველოს ეროვნულ ლატარიასთან ერთად. შეგახსენებთ იმას, რომ ლოტო 642-ის ბილეთების შეძენას თქვენ შეძლებთ, რა თქმა უნდა, ციფრულ სამყაროში, ელექტრონული მისამართი გახლავთ www.loto.ge, ასევე ლოტოს ჯიხურები, რომელიც მიმოფანტულია, შეიძლება ითქვას, საქართველოს მასშტაბით და სერვის ცენტრებში, სადაც ასევე შეძლებთ და ასევე ხელმისაწვდომია ბილეთები. თუ არის შედეგები, მე ვთხოვ ჩვენს ტექნიკურ გუნდს, რომ გამოჩნდეს ისინი და აი, ბატონო, მეოთხე საპრიზო კატეგორიაში ყავს ერთი იღბლიანი გამარჯვებული, 1534 ლარი შეადგინა მოგებამ ბილეთზე. მე, რა თქმა უნდა, მას ვულოცავ. მეხუთე, მეექვსე საპრიზო კატეგორიებშიც არის გამარჯვებულები ყავს, მაგრამ რა ხდება პირველ საპრიზო კატეგორიაში, ანუ ჯეკპოტი არ გათამაშებულა, მეორე საპრიზო კატეგორიაც ადგილზეა, სხვათა შორის მესამე საპრიზო კატეგორიაც დღეს ხელშეუხებელია, რაც რა თქმა უნდა იმას ნიშნავს, რომ ჩვენ, როდესაც პირდაპირ ეთერში პარასკევ დღევს შევხვდებით ერთმანეთს, ეს იმას ნიშნავს, რომ აი ეს საპრიზო ფონდები კიდევ უფრო გაიზრდება და თქვენ შესაძლებლობა გექნებათ, რომ უფრო მაგარი თანხები მოიგოთ. მოკლედ, ახლა ჯადოსნური სიტყვები რომ იგებს ის, ვინც თამაშობს, მოგება შეუძლია ყველასო, მათ შორის თქვენც, რა თქმა უნდა, ამიტომ აუცილებლად იაქტიურეთ, ჩვენ უკვე პარასკევს შევხვდებით ერთმანეთს და თქვენ მოიმარჯვეთ ახალი ბილეთები, ახალი კომბინაციებით ხელში. დროებით.